მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა მედიცინის საათი. ჩვენ კი მისი წამყვანი მარიამ ბერძე და მარიამ ლუკაშვილი გახლავართ. დღესდღეობით მეტად აქტუალურ და პრობლემატურ საკითხს წარმოადგენს HIV ინფექციისა და შიდსის გავრცელება საქართველოს და მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თუ რა არის HIV ინფექცია და რა არის შიდსი, ამაზე დღეს ჩვენი სტუმარი, მედიცინის დოქტორის და ასოცირებული პროფესორი და HIV ინფექციისა და შიდსის ცენტრის ექიმი ქალბატონი მაია ცინცაძე გვესაუბრება. მოგესალმებით ქალბატონო მაია, პირველ რიგში მადლობა მობრძანებისთვის, თუმცა დრო კითხვებზე გადავიდეთ და ვფიქრობ, რომ ეს კითხვა ჩვენი მაყურებლისთვის მეტად მნიშვნელოვანი და საინტერესოა. კითხვა მდგომარეობს შემდეგში: შიდსი და HIV, რა განსხვავებაა ამ ორ ტერმინს შორის და ზოგადად რა არის HIV და რა არის შიდსი? დიდი მადლობა მოწვევისათვის. მინდა გავიგერო თქვენთვის, ეს პირველი ეთერია და მინდა მოგილოცოთ და წარმატებები გისურვოთ. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი სფერო არის, ასე ვთქვათ, თქვენი მოღვაწეობის გარდა იმისა, რომ ძირითადი პროფესიაც გაქვთ, და იმედია ყველაფერი წარმატებული იქნება თქვენს მომავალ ცხოვრებაში. რაც შეეხება თქვენს აი დასმულ შეკითხვას, და მე ასევე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მომიწვიეთ და აი დაინტერესდით ამ თემით, და რა თქმა უნდა, სადაც უშუალოდ HIV-ზე გადავიდოდეთ, უნდა გავასხოვოთ ერთმანეთისგან მართლაც ეს ტერმინები. ეს აბრევიატურული სახელწოდება, როგორც თქვენ ხვდებით, საერთოდ HIV არის ვირუსი, ანუ ამ დაავადების გამომწვევი ვირუსი, რომელიც ადამიანის ორგანიზმში შეჭრის შემდეგ აზიანებს ჩვენს დამცველობით, ანუ იმუნურ სისტემას. ეს არ არის აღმოჩენილი ცხოველებში, არ არის აღმოჩენილი ფრინველებში. ანუ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ადამიანისთვის დამახასიათებელი და ადამიანში გამომწვევი ვირუსი. ამიტომ უწოდებს HIV, ანუ ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსი. რაც შეეხება შიდს, ისიც აბრევიატურაა და იშიფრება როგორც შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომი. ანუ ეს არ გახლავთ არც მემკვიდრული დაავადება, თქვენ ისიც, რომ მთელი რიგი დაავადებები შეიძლება ადამიანს მემკვიდრულად გადაეცეს. ეს დაავადება არ გახლავთ მემკვიდრული, არამედ არის გადაცემა ერთი ადამიანიდან მეორეზე, ანუ არის შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომი, ანუ შიდსი. საერთოდ ამ დაავადებას სამედიცინო ტერმინოლოგიის მიხედვით უწოდებენ HIV ინფექციას, ანუ ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსით გამოწვეული ინფექცია. შიდსი გახლავთ აი ამ ინფექციის მხოლოდ ბოლო სტადია, როდესაც ინფიცირების შემდეგ გადის წლები, დაახლოებით 3, 5, 7 წელი გააჩნია ვის როგორი იმუნიტეტი აქვს, და აი ამ პერიოდში თუ არ მოხდა ადამიანის გამოვლენა და მკურნალობის დაწყება, იმუნიტეტი ნელ-ნელა იშლება, ბოლოს მიდის დეფიციტურ მდგომარეობამდე, და აი ამ პროცესის შემდეგ იწყება უკვე სტადია, რომელსაც ვეძახით შიდსის სტადიას. ანუ ძალიან ისე მარტივად რო გავყოთ, HIV ინფექცია იყოფა ორ სტადიად. ეს არის HIV ინფიცირებული ადამიანი, რომელიც პრაქტიკულად ჯანმრთელად გამოიყურება, შეიძლება არც კი იცოდეს, რომ ეს ვირუსის მატარებელია, თუმცა ვირუსის ორგანიზმში შეჭრის პირველი დღიდან ის წარმოადგენს ინფექციის წყაროს. რაც შეეხება მეორე სტადიას, როგორც უკვე ვთქვით, ეს არის შიდსის სტადია, უკვე კლინიკური ნიშნების გამოვლინების სტადია, როცა ადამიანი უკვე თავს ავადგზნობს, მიდის ექიმთან სხვადასხვა ჩივილების გამო, და თუ აი ეს უსიმპტომო პერიოდი, ანუ ინფიცირების პერიოდი გრძელდება, როგორც უკვე ვთქვით, 3, 5, 7 წელი, აი შიდსის სტადია, თუ არ მკურნალეთ ადამიანი 6 წლიდან 2 უკაცრავად 6 თვიდან 2 წლის ვადაში არის ამ სტადიაზე ადამიანი და თუ არ მკურნალოთ, რა თქმა უნდა, დაავადება ტერმინალურად თავდება. აი ეს განსხვავება ორ ტერმინს შორის. კი ბატონო. ქალბატონო მაია, როგორი არის HIV ინფექციის და შიდსის ეპიდემიოლოგიური გავრცელება საქართველოს და მთელი მსოფლიოს მასშტაბით? კი ბატონო, მოგეხსენებათ, ეს ვირუსი უკვე 4-10 წელზე მეტია, რაც ცირკულირებს უკვე მსოფლიოში და რაც მისი პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. აი პირველი შემთხვევიდან მოყოლებული დღემდე მსოფლიოში 85.6 მილიონი ადამიანია ამ ვირუსით ინფიცირებული, მათგან დაახლოებით 40.000 მილიონი გარდაიცვალა. დღესდღეობით ამ ვირუსთან ერთად მსოფლიოში ცხოვრობს 39 მილიონი ადამიანი, მხოლოდ გასულ წელს გამოვლენილი იქნა 1.3 მილიონი ახალი შემთხვევა.
მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ბოლო წლებში გარკვეულწილად შემცირდა ახალი შემთხვევების რიცხვი, რასაც ხელი შეუწყო აი ფართომასშტაბიანმა პროფილაქტიკურმა ღონისძიებებმა, თუმცა მაინც ახალი შემთხვევები ძირითადად მოდის ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებზე. რაც შეეხება საქართველოს, მინდა გითხრათ, რომ აი მსოფლიო მასშტაბით საქართველო მიეკუთვნება კონცენტრირებული გავრცელების, აი ვირუსის კონცენტრირებულ ჯგუფებში, აი ესე ვთქვათ, გავრცელების ქვეყანას, სადაც გვაქვს ესეთი მყარი ეპიდემიოლოგიური სურათი. ბოლო წლების სტატისტიკას თუ გადავხედავთ, საშუალო წელიწადში 600-700 ახალი შემთხვევა ვლინდება საქართველოში, მიმდინარე წელს უკვე 118 ახალი შემთხვევა გამოვლენილი. საერთოდ ჯამურად, აი პირველი შემთხვევა საქართველოში გამოვლინდა 1989 წელს და აი 89 წლიდან მოყოლებული დღემდე გვაქვს ჯამურად 10515 შემთხვევა, ანუ 10000 გადააჭარბა უკვე მაჩვენებლებმა. ახლა მსოფლიო მასშტაბით შეიძლება ეს მაჩვენებელი სულაც არ იყოს მაღალი ციფრები, მაგრამ საქართველოსნაირი პატარა ქვეყნისთვის დამეთანხმებით, რომ ეს მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია. ამასთან უნდა გავითვალისწინოთ, რომ არის გამოუვლენელი შემთხვევები, ეს არის ის, რაც შიცის ცენტრში არის დაფიქსირებული, რეგისტრირებული შემთხვევები. ასე რომ აუცილებელია და ძალიან მნიშვნელოვანია ამ დაავადების პრევენციაში პაციენტთა დროული გამოვლენა. რაც შეეხება საქართველოში, ასე ვთქვათ, ასაკობრივ და სქესობრივ განაწილებას გამოვლენილი პაციენტებისა, ძირითადად არიან მამაკაცები, 3-1-თან არის შეფარდება და ასაკობრივი ჯგუფი სამწუხაროდ არის 29-დან 39 წლამდე, ანუ საკმაოდ ახალგაზრდა ჯგუფი გახლავთ, ასე ვთქვათ, ინფიცირებულები. რაც შეეხება გადაცემის გზებს, ძირითადად ხდება სქესობრივი გზით გადაცემის შემთხვევები, როგორც ჰეტერო, ასევე ჰომოსექსუალური ურთიერთობების დროს, ასევე არის ნარკოტიკების ინექციური გზით მოხმარება. მინდა გითხრათ, რომ თქვენ რო აი წინა 10 წელი აიღოთ, ნახავთ, რომ მაშინ ლიდერობდა, ესე ვთქვათ, ნარკოტიკების ინექციური გზით მოხმარებით ინფიცირების შემთხვევები. ბოლო პერიოდში კი უფრო მეტად წამოვიდა სქესობრივი გზით ინფიცირების შემთხვევები. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ დაფიქსირებულია, თუმცა ერთეული შემთხვევები, როდესაც მოხდა სისხლის, ინფიცირებული სისხლის გზით გადასხმა, და ასევე გვაქვს დედიდან შვილზე გადაცემის შემთხვევებიც, თუმცა მას შემდეგ, რაც საქართველოში მოქმედებს აი დედიდან შვილზე ვირუსის გადაცემის პროფილაქტიკური პროგრამა, პრაქტიკულად ისე იგი არ დაბადებულა ინფიცირებული ბავშვი საქართველოში, ვინც რომელმა დედამას კი ჩაიტარა, ასე ვთქვათ, შესაბამისი მკურნალობა. თუ შეგიძლიათ გაგვიმარტოთ, რას ნიშნავს ტერმინი ფანჯარა პერიოდი? კი ბატონო, საერთოდ ყველა ინფექციურ დაავადებას მოგეხსენებათ, გააჩნია თავისი ინკუბაციური ან ფარული პერიოდი. როდესაც ესე იგი თქვენ მოგეხსენებათ, რომ როდესაც ხდება რაიმე აგენტის შეჭრა ორგანიზმში, უცხო აგენტზე, რა თქმა უნდა, საუბარი, ეს იქნება ბაქტერია, ვირუსი, სოკო, პარაზიტი ან სხვა რამე, ჩვენი იმუნური სისტემა ჩაირთვება და მის ამ უცხო აგენტის საწინააღმდეგოდ გამოიმუშავებს ანტისხეულებს, რომლის გამოვლენაც შემდეგ უკვე ხდება, რა თქმა უნდა, შესაბამისი ტესტ სისტემებით. აი ამ შემთხვევაში ეს გახლავთ 4-8 კვირა. ამ პერიოდში ჩვენ რო გამოგეკვლიოთ ადამიანი, მიუხედავად რომ იმისა, რომ ის არის ინფიცირებული, იმის გამო, რომ ანტისხეულების რაოდენობა, კონცენტრაცია არ არის სისხლში მაღალი, შეიძლება მოხდეს, რომ არ მოხდეს უბრალოდ ვირუსის გამოვლენა და ჩვენ ადამიანს უთხრათ, რომ ის არის ჯანმრთელი. ამიტომ, როდესაც ადამიანი გამოკვლევაზე მოდის, ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით, რომ ხომ არ არის ის ამ ფანჯარა პერიოდში, ანუ სარისკო ქცევიდან გასული არის თუ არა მინიმუმ 2 თვე, იმისათვის, რომ ჩატარებულ ანალიზს ქონდეს აზრი. დარწმუნებული ვარ, მაყურებელს საინტერესებს, როგორ არიდოს თავი აივისგან დაინფიცირებას, ანუ რა ღონისძიებები უნდა გაიაროს იმისთვის, რომ არ დაინფიცირდეს ამ ინფექციით.
იმისათვის რომ გავიგოთ თუ როგორ ავიცილოთ თავიდან აი ინფიცირება, რა თქმა უნდა ჯერ უნდა ვიცოდეთ თუ რა გზები არსებობს და როგორ შეიძლება გადაეცეს ეს ვირუსი ერთი ადამიანიდან მეორეს. დღესდღეობით მსოფლიოში მხოლოდ სამი გზა არის დადასტურებული აივის გადაცემის. ეს გახლავთ სქესობრივი კონტაქტი, როგორც ჰეტერო, ასევე ჰომოსექსუალური კონტაქტები. მეორე გახლავთ სისხლისმიერი გზა, ანუ შეიძლება გადაეცეს ერთი ადამიანიდან მეორეს ინფიცირებული სისხლისა და სისხლის პროდუქტების გადასმით, ან აი სისხლით დაბინძურებული სხვადასხვა სამედიცინო იარაღების გამოყენების დროს. ამიტომ აი ძალიან დიდი მნიშვნელობა და ძალიან მივესალმები დღეს ეპიდემიოლოგიური სამსახური იმ ვთქვათ პროცესებს, რომ ძალიან დიდი ყურადღება ექცევა სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებში ინფექციის კონტროლს. ანუ სტერილიზაცია, დეზინფექცია უნდა მოხდეს სრულ ყოფილად იმისათვის, რომ თავიდან აცილებული იქნეს ამ გზით, რა თქმა უნდა, ვირუსის გავრცელება. რაც შეეხება მესამე გზას, ეს გახლავთ ვერტიკალური, ანუ დედიდან შვილზე გადაცემა. და მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით წინ წავიდა სამედიცინო სფერო ამ დარგში, რომ თუ ინფიცირებულ დედას ჩაუტარდება მკურნალობა, აბსოლუტურად ჯანმრთელი ბავშვი შეიძლება დაიბადოს. ასე რომ თუ ვიცით თუ როგორ გადაეცემა ვირუსი, ძალიან ადვილია იმის თქმა თუ როგორ ავიცილოთ ეს ვირუსი თავიდან, ხო? ანუ ესე იგი გასაგებია, რომ შესაბამისად ვირუსი არ გადაეცემა ჰაერწვეთოვანი გზით, ამიტომ არ არის საშიში ინფიცირებულთა საუბარი, მის მიერ დაცემინება, დახველება, მასთან ბავშვად გადაკოცნა, ხელის ჩამორთმევა. თქვენ მოგეხსენებათ, იყო თბილისში ესეთი რეკლამები, რომ კოცნით სიყვარული გადადის, შიცი არა, ჩახუტებით სითბო გადადის, შიცი არა და ასე შემდეგ, ხო? და ეს მართლაც ასეა, ასე რომ ჰაერწვეთოვანი გზით ეს ინფექცია არ გადადის და ამიტომ ჩვენ თუ გავიგებთ ვინმე შესახებ, რომ ის არის ამ ვირუსის მატარებელი, ნამდვილად არ შეიძლება ამ ადამიანის საწინააღმდეგოდ გარკვეული აი სტიგმა, დისკრიმინაციაც კი არსებობს, ხო, ამ დაავადების საწინააღმდეგოდ და ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ ეს იყოს ასე ვთქვათ შემცირებული. ასევე არ გადაეცემა შიცის ვირუს გამომწვევი ვირუსი საყოფაცხოვრებო თუ სოციალური კონტაქტებით. ანუ იგივე თეფში იქა ყოვზი, თეთრეული პირსახოცი, აბაზანა ტუალეტის საერთო გამოყენება აბსოლუტურად საშიში არ არის და ეს ადამიანები, როგორც უკვე აღნიშნეს, საყოფაცხოვრებო კონტაქტები ჩვენთვის არანაირ საშიშროებას არ წარმოადგენს და ასევე ვირუსი არ გადაეცემა და კიდე კაი არ გადაეცემა წერების საშუალებით, ხო? ან ცხოველების კვენის საშუალებით. ანუ ეს არის ვირუსი, რომელიც გადაეცემა ადამიანიდან ადამიანზე, როგორც უკვე ვთქვით, სქესობრივი კონტაქტით, სისხლთან კონტაქტით და შეიძლება გადაეცეს ვერტიკალური გზით. იმისათვის, რომ თავი ავიცილოთ, რა უნდა ვქნათ? უნდა მოვერიდოთ შემთხვევის სქესობრივ კონტაქტებს, ან ყოველი ასეთი კონტაქტის დროს გამოვიყენოთ თავდაცვის საშუალება. არ უნდა მოხდეს შეუმოწმებელი სისხლისა და სისხლის პროდუქტების გადასხმა. თუმცა ეხა 100%-ით ეს შემოწმება ვერ დაგვიცავს იგივე ფანჯარა პერიოდის არსებობის გამო, იმიტომ რომ თუ დონორი არის ფანჯარა პერიოდში, შეიძლება მოხდეს გაპარება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს დონორების გამოკითხვა, შემოწმება, რომ ხო არისო აი ამ პერიოდში რაღაცა რისკის ქცევა, რადგან ჩვენ თავიდან ავიცილოთ ინფიცირებული სისხლის არსებობა. ასევე უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, მოგეხსენებათ, რომ თვითონ დაუზიანებელი კანი და ლორწოვანი გარსი ძალიან კარგი ბარიერია ვირუსის საწინააღმდეგოდ. მაგრამ თუ კი ხდება კანის მთლიანობის დარღვევა და თუ ეს ხდება, რა თქმა უნდა, ინფიცირებული სამედიცინო იარაღებით, მაშინ გადაცემის რისკი არის მაღალი. და ამ მხედველობაში მე მაქვს არა მარტო სამედიცინო მანიპულაციები, იგივე სტომატოლოგიური, ქირურგიული, გინეკოლოგიური, არამედ აი სილამაზის სალონებში მომსახურეობა, ხო? როდესაც ხდება პედიკურისა და მანიკურის გაკეთება, ტატუირებისა და პირსინგის გაკეთება. აქაც ძალიან მაღალია რისკი, თუ არ იქნა დაცული, ასე ვთქვათ, ინფექციის კონტროლის საკითხები. შემდეგი კითხვა არის ასეთი: იმ შემთხვევაში თუ ვირუსი ნულამდე დაეცემა სისხლში, ეს ნიშნავს იმას, რომ განიკურნა ადამიანი და დაუბრუნდება ის თავის ცხოვრების ჩვეულით, თუ არა?
ჯერ უნდა ვთქვათ ალბათ რას ნიშნავს ვირუსის ნულამდე დაყვანა. აქ რა თქმა უნდა მკურნალობაზეა საუბარი და მე როგორც თავიდან აღნიშნე დღეს ძალიან დიდი მიღწევებია მიღწეული ამ დაავადების წინააღმდეგ. დღესდღეობით მართალია მისგან განკურნება არ ხდება, მაგრამ მკურნალობის ფონზე ეს არის აბსოლუტურად მართვადი ინფექცია. საკმაოდ მარტივი თერაპია გახლავთ, ეს არის 24 საათში ერთი აპი მისაღები. ცუდი არის ის, რომ ეს მკურნალობა უნდა გაგრძელდეს მთელი სიცოცხლის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს არის ქრონიკული დაავადება და მისგან გამოჯანმრთელება ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ ხდება, თუმცა ჩვენ ამის ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ადრე თუ გვიან მედიცინა ამ ვირუსსაც დაამარცხებს. რაც შეეხება მკურნალობაზე მყოფ პაციენტებს, მკურნალობიდან საშუალოდ 3-4 თვეში მათ ორგანიზმში ვირუსი ნოლდება, ანუ არაგანსაზღვრადი ხდება, მაგრამ ეს არ ნიშნავს განკურნებას. ეს ნიშნავს, რომ მოცირკულირე სისხლში ვირუსის რაოდენობა არ არის განსაზღვრადი და თუ 100-ია, მაშინ თუ ვირუსი მოცირკულირე სისხლში არ არის, ის რა თქმა უნდა არ აზიანებს, უკვე ვერ აზიანებს იმუნურ სისტემას, რის გამოთაც დაზიანებული იმუნური სისტემა ნელ-ნელა მოდის რეაბილიტაციაში, ხო? ასე ვთქვათ, უბრუნდება თავის ნორმას და თუ ადამიანის იმუნიტეტი ნორმაშია, ის პრაქტიკულად აღარ ავადობს და პრაქტიკულად ჯანმრთელად ითვლება. ანუ ამ მკურნალობის ფონზე არამარტო ვირუსი ნოლდება, არამარტო იმუნიტეტი ნორმას უბრუნდება, არამედ პაციენტის სიცოცხლის ხარისხიც კი კარგია. აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ სიცოცხლის ვადა განუსაზღვრელად არის, ასე ვთქვათ, გახანძლივებული, ანუ აღარ ითვლება შიცი მომაკვდინებელ დაავადებად. და კი ბატონო, თუ ვირუსი არის განულებული, ეს იმას ნიშნავს, რომ ის არის ესე იგი საზოგადოებისთვის სრულიად უსაფრთხო. ანუ არამარტო კარგად არიან ეს პაციენტები, ასე ვთქვათ, ამ მკურნალობის ფონზე, არამედ ისინი გადამდებიც კი აღარ არიან სხვა ადამიანებისთვის და ამას საკმაოდ მნიშვნელოვანი ეპიდემიოლოგიური, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან საკითხს წარმოადგენს გადაცემისა და ეპიდემიოლოგიის თვალსაზრისითაც. ქალბატონო მაია, მაყურებელს რომ დავუზუსტოთ კონკრეტულად რა შემთხვევაში უნდა ჩავიტაროთ აი ტესტი, ანუ კონკრეტული რაიმე შემთხვევები თუ არსებობს, რა დროსაც უნდა მიხვდეთ, რომ ტესტი აუცილებლად უნდა ჩავიტაროთ აი ინფექციასთან დაკავშირებით. კი ბატონო, საერთოდ ჩვენ მიჩვეული ვართ იმას, რომ როცა რამე გვეტკინება, ყოველ მაშინ მივდივართ ექიმთან, ხო? ანუ რაიმე ჩივილი წამოვა და ჩვენ უნდა წავიდეთ ექიმთან და სანამ ადამიანი ჯანმრთელია, მას პრაქტიკულად არ უნდა ექიმთან მისვლა. მithumetes თუ IV ინფექციაზე საუბრობთ, აქ როგორც ჩვენ უკვე ვთქვით, დაავადება იწყება მხოლოდ შიცის სტადიაზე, ხო? სიმპტომების გამოვლენა იწყება შიცის სტადიაზე და ადამიანი წლების განმავლობაში საერთოდ უსიმპტომოდ შეიძლება იყოს. ამიტომ თუ გვაქვს რაღაცა რისკცევა, იყო დაუცველის გასაკვირი კონტაქტი, ან ნემსთან კონტაქტი, ან სხვა რამე, ნუ დაველოდებით მანდამაინც სიმპტომების გამოვლენას და გარკვეული პერიოდულობით, აი 3 თვეში ერთხელ, ან 6 თვეში ერთხელ, ან თუნდაც წელიწადში ერთხელ მივიდეთ და გავიკეთოთ გამოკვლევა აი ინფექციაზე. მაგრამ რა შეიძლება სიმპტომებს, ხო, ისე როგორც სხვა დაავადებებს, ამ დაავადებასაც აქვს თავისი დამახასიათებელი კლინიკური ნიშნები, რომლის დროსაც ექიმმა უნდა მიიტანოს ეჭვი. ეხლა ზუსტად ვერ ვიტყვით, დიაგნოზის დასმა ხდება მხოლოდ ლაბორატორიული ტესტირების გზით, მაგრამ სიმპტომების არსებობით ჩვენ უნდა მივიტანოთ ამ დაავადებაზე ეჭვი. და რა სიმპტომებია ეს? პირველი, რაც ყველაზე მეტად ხშირად ხდება, ეს არის ხშირი გაციება და ფილტვების ანთება, პნევმონია, რომელიც ადამიანს წელიწადში რამდენჯერმე ემართება. აი თუ რამდენჯერმე ემართება და რეციდივები ხშირია, აქ რა თქმა უნდა უნდა გამახვილდეს ყურადღება, რომ რატომ ხდება ეს ადამიანი ფილტვების ანთებით ესე ხშირად. ასევე არის, რომ მკურნალობ, ხა თუ არის ფილტვების ანთება, მას ჭირდება რა თქმა უნდა მკურნალობა ანტიბიოტიკებით, ხო? მაგრამ ჩატარებული მკურნალობა შედეგს არ გაძლევს, ანუ გაქვს უშედეგო მკურნალობა. აი ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს, რომ რასთან გვაქვს საქმე. ხშირად ხდება სხეულის წონის დაკლება.
სხეულის მასის 10% და მეტით, მაგრამ დროის მცირე შუალედში. ეხლა თუ ადამიანი გეუბნება რომ მე დიეტაზე ვარ და რაღაცა 1 წლის განმავლობაში დავიკელი რაღაც 5 კილოგრამი, ეს რა თქმა უნდა ბევრს არ ნიშნავს. მაგრამ თუ გეუბნება რომ აი 2 კვირის განმავლობაში, მაქსიმუმ 1 თვის განმავლობაში დავიკელი ჩემი წონის 10%, აქ ჩვენ ყურადღება უნდა გავამართლოთ ხომ არ არის აქ HIV ინფექცია. ძალიან დამახასიათებელია ეგრეთ წოდებული ლიმფური კვანძების გადიდება. ჯირკვლებს ეძახიან მოსახლეობაში, ხო? ანუ ბურთები, რომელიც გვაქვს მაგალითად ღვის ქვეშ, გვაქვს იღლის ფოსოში, საზარდულში, თუ მოხდა აი ამ ბურთების გადიდება, შეიძლება იყოს აი კეფის მიდამოშიც გადიდებული. თუ მოხდა ამ ბურთების გადიდება, ის აუცილებლად უნდა იყოს შემოწმებული HIV ინფექციაზე. ასევე ახასიათებს ამ დაავადებას ფაღარათი, ანუ კუჭის აშლილობა, რომელიც კვების მოწამვლასთან, კვების ინტოქსიკაციასთან არ არის დაკავშირებული და გრძელდება 2 კვირა და მეტი ხნის განმავლობაში. აუცილებლად ექიმს უნდა მივაკითხოთ. თუ არის ცხელება, ცხელება არის რა 38 და უფრო მაღალი ტემპერატურა, ხო? ესევე ყოველდღე უმისესოთ ადამიანი არ არის გაციებული, არ არის დაუშვათ სეზონური გრიპების პერიოდი. ანუ უცბად მას დაეწყო ცხელება, ანუ მაღალი ტემპერატურა, რომელიც 2 კვირის და მეტი ხნის განმავლობაში გაგრძელდა. ასევე ახასიათებს უფლიანობა, მაგრამ ამან არ უნდა შეგვაშინოს. აქ საუბარია შიციის შემთხვევაში ღამით უფლიანობაზე და პროფოზო უფლიანობაზე. ანუ გასაწური არის თეთრეული ასეთი პაციენტის და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ყურადღება უნდა გამახვილდეს. ასევე სხვადასხვა სახის გამონაყარი, რაც რეციდივებს გვაძლევს, არალაგდება ადვილად. ანუ საერთოდ, აი, რომ შევაჯამოთ, თუ ადამიანს აქვს ხშირი ინფექციები, თუ ადამიანს აქვს რაღაცა დაუზუსტებელი, გახანძლივებული ავადმყოფობები, ამ შემთხვევაში პირველ რიგში სანამ ისეთ მნიშვნელოვან გამოკვლევებს ჩავატარებთ ლაბორატორიულ თუ ინსტრუმენტულს, ალბათ მიზანშეწონილი იქნება, რომ გამოვრიცხოთ უმარტივესი ტესტით HIV ინფექცია. რა მექანიზმები არსებობს ქვეყანაში დაავადებასთან საბრძოლველად და არსებობს თუ არა ისეთი პროგრამები, სახელმწიფო პროგრამები, რომლებიც დაეხმარება პაციენტს ამ გაწეული ხარჯების შემცირებაში? კი ბატონო, მინდა გითხრათ, რომ ეს შიციის ეპიდემიის დამარცხება საკმაოდ მნიშვნელოვანი მიზანი არის დღეს მთელი მსოფლიო მედიცინისთვის და ესე იგი UNAIDS-მა, ანუ გაეროს შიციის პროგრამამ დაისახა თავის მიზნად, რომ 2025 წლისთვის შეასრულოს 3-3 ზნე. 95, 95, 95 და რას ნიშნავს ეს 3-95, რომ გამოავლინოს აი ყველა პაციენტის 95%, აი ამ გამოვლენილი პაციენტების 95%-ს დააწყებინოს მკურნალობა, იმიტომ რომ ზოგჯერ ადამიანს რო არაწუხებს არაფერი, არ უნდა მას მკურნალობის დაწყება, ამ დროს აქ ისევე როგორც სხვა დაავადებების დროს ძალიან მნიშვნელოვანია ადრეული დაწყება მკურნალობისა და ის ვინც მკურნალობაზე იქნება მათში 95%-ში ჩვენ მივიღოთ ესე ვთქვათ ეფექტიანი მკურნალობა, ანუ მოხდეს ვირუსის განოლება 95%-ში. ჩვენ თუ აი ამ სამიზნეებს მივახციეთ, ეს წაგვიყვანს სწორედ ეპიდემიის შემცირებისკენ და ეპიდემიის დამარცხებისკენ. მაგრამ ამისათვის საჭიროა, რომ მოხდეს პაციენტების დროული გამოვლენა, კურნალობის დაწყება და აქ არ უნდა დავივიწყოთ აგრეთვე რა პრევენციული ღონისძიებები, იმიტომ რომ უნდა იყოს თავიდან აცილებული ახალი შემთხვევები, ისე ჩვენ რა თქმა უნდა ეპიდემიას ვერ დავამარცხებთ. რაც შეეხება აი დაფინანსებას ამ ინფექციისას, მინდა გითხრათ, რომ მას შემდეგ, რაც ადამიანი მოვა შიციის სეჩია სხვა რომელიმე კლინიკაში აი ტესტის ჩასაბარებლად, საქართველოს მოქალაქეებისთვის ის ფინანსდება სახელმწიფო პროგრამით და მას უფასოდ უკეთდება ეს ტესტირება, არა მარტო პირველადი ტესტირება, არამედ მისი დადასტურებაც. თუ ჩვენ მივიღეთ რაღაცა საეჭო შემთხვევა, პირველად დადებით უწოდებთ, რა თქმა უნდა ერთი ანალიზით არ ხდება
HIV ინფექციის დიაგნოზის დასმა, საჭიროა კონფირმაციული ტესტების გამოყენება, კონფირმაციული ტესტებიც ასევე უფასოა პაციენტებისთვის და თუ მოხდა დიაგნოზის დადასტურება, შემდგომ ექიმის კონსულტაცია, სხვა ჩაღმავებული გამოკვლევები, ეს ლაბორატორიული თუ ინსტრუმენტული გამოკვლევები და რაც მთავარია მკურნალობა, რა თქმა უნდა ფინანსდება და ფინანსდება ის არამარტო სახელმწიფო პროგრამებით, არამედ შიდსთან, ტუბერკულოზთან და მალარიასთან ბრძოლის გლობალური ფონდი გვეხმარება სწორედ აი ამ მკურნალობის ხარჯების დაფარვაში. ასე რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს მკურნალობა, დიაგნოსტიკა, სხვადასხვა გამოკვლევები აბსოლუტურად არის უფასო. ამით ჩვენ დღევანდელი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და რჩევით სახით რას ვრჩებით ჩვენ მაყურებელს. ძალიან კარგი შეკითხვაა და მადლობა, რომ უმეცა საშუალება, რომ ჩემი აზრით დამეფექსირებინა ჩვენი მაყურებლისთვის. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მაღალია ამ დაავადების მიმართ სტიგმა და დისკრიმინაცია. ხშირად აი პაციენტს რო ვესაუბრები და ვეუბნები, რომ აი თქვენ გაქვთ HIV ინფექცია, ის იმას კი არ დარდობს, რომ აი რა სამედიცინო პრობლემაა, არა. არამედ იმაზე, რომ არ გაიგოს მეზობელმა, არ გაიგოს თანამშრომელმა, არ გაიგოს ნათესავმა, ზოგი აი ოჯახის წევრებსაც კი ღელავს, რომ მათთვის ეს არ იყოს დაუშვათ საკმაოდ მძიმე მოსასმენი ეს დიაგნოზი. ამ დროს როგორც უკვე გითხარით, თუ შევადარებთ სხვა ქრონიკულ დაავადებს, აი ინფექცია ყველაზე უფრო კარგი ინფექცია, თუ შეიძლება დაავადებაზე ითქვას, რომ კარგია, იმიტომ რომ მართვადია, ადვილია მასთან გამკლავება და ამიტომ არ შეიძლება ამ ადამიანების ესე ვთქვა დასტიგმა. ხშირად მე ვეუბნები, რომ თქო რომ გამოხვიდეთ ტელევიზიით და თქვათ რომ ხართ HIV ინფიცირებული, ხართ მკურნალობაზე და რომ ამ ვირუსთან ერთად ცხოვრობ წლების განმავლობაში, ეს ძალიან ბევრისთვის გარკვეული სტიმული იქნება, რომ იგივე დროულად მოვიდეს და ასე ვთქვათ გამოიგვლიოს და HIV ტესტი ჩაიტაროს. დროულად მოვიდეს და თუ არ უნდა მკურნალობის დაწყება, სტიმული იქნება, რომ მან ეს მკურნალობა დაიწყოს და ასე ვთქვათ შეინარჩუნოს მკურნალობის რეჟიმი, რომელიც მისი სიცოცხლის გახანგრძლივების და სიცოცხლის მაღალი ხარისხის გარანტია. ასე რომ ჩვენ უნდა შეუწყოთ ხელი, რომ ეს ადამიანები ჩვენს გვერდით იყოს. მე მოგიწოდებ და ჩემი რჩევა იქნება, რომ ვებრძოლოთ თვითონ დაავადებას, HIV ინფექციას და არა დაავადებულ ადამიანებს. ამით კი ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვთ და მადლობას გიხდით ქალბატონო მაია მობრძანებისთვის. მე კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა იყო HIV ინფექცია და შიდსი. ჩვენი სტუმარი კი იყო სდასოს ასოცირებული პროფესორი, მედიცინის დოქტორი და HIV ინფექციის და შიდსის ცენტრის ექიმი ქალბატონი მაია ცინცაძე.